ელჩიევიც გამოაეტივა ელჩიევის არეკორდო გამოსვლის პროგრამის პირველ ნაწილში მუცელზე 60-მდე კოლს მიიკრავს. მეორეში კი ლითონის სკამს, სადაც 100 კილოგრამი წონის ორი ადამიანი იჯდება. ჩინეთში გამგზავრების წინ ელჩიევმა დღეს პრეს-კონფერენცია გამართა. რთული იქნება, მაგრამ შევეცდები პეკინში ახალი მსოფლიო რეკორდი დავამყარო. ჩინეთში გინესის რეკორდსმენების შოუ გაიმართება და მაყურებელს ვპირდები, რომ ჩემი შესრულებით დაუვიწყარ სანახაობას იხილავენ. ძალიან პრესტიჟული შოუა, იმიტომ რომ წამყვანი ქვეყნები მასპინძლობენ, რა თქმა უნდა და ძალიან სერიოზული პროექტები ეცდება იქ, როგორიც არის ჩვენი ერთ-ერთი. მას აქ ახალი პროექტები, ეს არის ავტომობილების გაწევა, ეს არის კოვზების რაოდენობის გაზრდა. ეს იყო ჩემს ხერხასებული ბოლო ინფორმაცია. სამარძელზე მოგახსენო 100 კილოგრამიანი კაცს, მაგრამ ერთი კოლზე შესაძლებელია ჩემთვისაც. თავისუფლად შეგიძლია პრეტენზია გქონდეს გინესის რეკორდსმენობაზე. მოსინჯო, შეიძლება.